გამარჯობათ მეგობრებო, ბატონი დავითი არა მყავს აქ, მაგრამ რაღაცა მინდა გაჩვენოთ რა. აი ესეთი ატამი, აი. მე ვფიქრობ, რომ ეს ატამი ვიღაც სელექციონერმა ხაჭაპურიძემ ხაჭაპურზე დაამღონო. რავი, თუ გინახიათ ეგეთი რაღაცა, ორი ცალი მაქვს. ბატონი დავითი აქ არ მყავს, ერთს იმას წაუღებ. მე ქართველი ვარ და ატმებში და ვაშლებში კარგად ვერ კვევი. ეხლა უბრალოდ ესეთი ფორმა ალბათ მთლად ზარმაცი კაცისთვის არის და მოდი აბა შევჭამ და ჩემ აზრებს გაგიზიარებთ რა, რანაირ რაღაცა. შეხედეთ კიდევ ერთხელ. ხაჭაპურიძე სელექციონერი მაგარი იქნება. ხაჭაპურიძეებმა აპატიეთ უბრალოდ ვიხუმრე. აბსოლუტურად ატმის გემო აქვს. მწვნიანია და ზრუნველოვანი. მაგრამ კილო გვიდა 17 ლარი თბილისში. ალბათ ამის გამო, მაგრამ მარტო ფორმის გამო არა, მართლა გემრიელია. ძალიან წვნიანი არ არის, მაგრამ აი სასიამოვნო რაღაცაა. ერთი კურკამდე მივიდე რა. მგონი კურკა. აი კურკა სად აქვს? ერთი ბეწო კურკა აქვს. მოკლედ დღეის ამას იცით? იქით თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ თქვენ უკვე ყველაფერი ნანახი.